მოკლედ ბავშვებმა ითამაშეს სეკრეტ სანტა და ეხლა უნდა გაცვალონ თავის საჩუქრები. წავიდა. ოღონდ წინასწარ იცოდნენ ვინ ვის ამოვიდა მეგობრებო. ხო, იმიტომ რომ სამი ანუკი ვარ. ორივეს მოუტანა საჩუქარი, შესანიშნავია, გამარჯვებული არის ამ თამაშის ანუკის, იმიტომ რომ არც ერთს არ დაწყვიტა. ვინ ამოგივიდა? ნინა. ნინა ამოვიდა და მართასაც მოუტანა საჩუქარი. ეს იმას ნიშნავს, რომ მართას აქვს ორი საჩუქარი. და მე საგუდი. პირველი ანუკის საჩუქარი. მართა გილოცავ ახალ წელს. უ! შენი მეგობარი ანუკი. ვაიმე რა საყვარელია. და ჩხუბობენ. მალე დაიწყებენ ჩხუბს. ეს არის ნაძის ხეზე. სქვიშია? მომეცი. და მეორეც. აუ რა სქვიშები შემოგვემატა ოჯახში. აი მართას მეტი რა უნდა ჩაიხუტე? ორივეს. ჩავახუტო იყურება. და ილია, სიგნალაში უნდა დადო ეს. ხო, ალბათ ცოტა იმას ჭედავს. მგონი ეს უნდა ამომიგო. მგონი ეს უნდა წაგეკითხა გილოცავ ახალ წელს. შენი სეკრეტს. სანტა. ანუკი გილოცავ ახალ წელს. ხო, ეს უკვე ჩვენი მეორე სეკრეტ მეორე სეკრეტ ვაიმე 2 წელია სეკრეტ სანტას თამაშობენ. ზაფხულში ვითამაშეთ. ეს ბლოკნოტი ოკეი, მადლობა რა საყვარელი. ეს ულამაზესი სკვიში. მეგობრებო, კიდევ ერთი სკვიში. აი ხა სამივე ერთმანეთს ჩაიხუტეთ, მადლობა უთხარით. მადლობა ერთმანეთო.